განსაკუთრებული რემონტის დროს უნდა გამოიყენოთ რევოლუციონერული პროფილი, აბა, შაქედან რო დავიწყო. ეს რა არის? ახალი პროფილები განსაკუთრებული რემონტისთვის კომპანია ბაუერში. ყველაფერზე მოგიყვებით ეხლა. რომლიდან დავიწყოთ? რევოლუცია ხაზოვან განათებაში. ვერ წარმოვიდგენდი, რით შეიძლებოდა გაუმჯობესებინათ ეს პროფილი. ძალიან პოპულარულია. იცოდით, რომ შავი განდი გვაქვს მაგისთვის, მაგრამ Boards Light 30 სერია ესქნა. ადრე რო ვაკეთებდით ხაზოვან განათებას, ჩანდა მარტო ეს დეკორატიული განათება თვითონ გასაჭიმ ჭერზე. მაგრამ ამ პროფილში ეს დეკორატიული კანტი არის ჩაძირული ღრმად და არის დატოვებული სპეციალური ხაზები, რო ჩასვათ შავი დეკორატიული კანტი. დაგაინტერესათ, როგორ გამოჩნდება ხაზოვანი შავი კანტით გასაჭიმ ჭერზე ან ახალი Boards Light 30? მალევე გელოდებათ ეს ამოჭერილი. კარგი იყო ესა? მაშინ დაელოდეთ ახალ ვიდეოებს, იმიტომ რომ ეს პროფილები უკვე კეთდება. ხომ არ დაგავიწყდათ, რომ კიდე სხვადასხვა პროფილები გველოდება ჩვენ? თუ გაინტერესებთ, გამოიწერეთ ეს არხი, დაალაიქეთ ეს ვიდეო და გადაუგზავნეთ რამოდენიმე და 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 განსაკუთრებულ. ხო? განსაკუთრებული. კაი, დავიწყოთ. განსაკუთრებული.